მოგესალმებით. მე რამოდენიმე სესიის წინ გთხოვეთ, რომ ჩვენ უმრავლესობის ფორმატში გვესაუბრა საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელთან, კონკრეტულად საბჭოს შექმნის თაობაზე, რომელიც მაჟორიტარებთან იქნება პირდაპირ კონტაქტზე, რათა ის საკითხები, რომელიც მომდინარეობს მოსახლეობისგან შეხვედრების შედეგად, დროულად და ოპერატიულად ყოფილიყო გადაჭრილი. ფაქტობრივად, ჩვენ ერთის მხრივ შევკვეცეთ მაჟორიტარების რაოდენობა, რამდენადაც ვიცი, ახლა აპირებთ თვითმმართველობის არჩევნებზე სამის შეკვეცას, მეორე მხრივ პასუხისგებლობა მაჟორიტარებზე უფრო მეტია, ხო? შესაბამისად, რაღაც მექანიზმი უნდა იყოს შექმნილი იმისთვის, რომ მაჟორიტარმა შეძლოს და შეასრულოს საკუთარი უფლებამოსილება ისე, რომ უბრალოდ კითხვები არ იყოს მოსახლეობის მხრიდან. უხერხულია, როდესაც ადამიანი ხვდება, გთხოვს რაღაცას და შემდგომში ამ საკითხის გარკვევისთვის აღმასრულებელ ხელისუფლებასთან იქნება პრობლემა. ამიტომ, ეხლა მაჟორიტარებს აღარც ფრაქცია აქვთ, აღარც არაფერი არ აქვთ, ამავდროულად პასუხისგებლობა ორმაგია და შესაბამისად არანაირი მექანიზმი იმისთვის, რომ დროულად გადაიჭრეს ის პრობლემური საკითხები, რომელიც დგას მოსახლეობის წინაშე ჩვენი მეშვეობით, არ არსებობს და საქართველოს პარლამენტში ამაზე არ ვფიქრობ. ორი კვირა გავიდა თუ მეტი ამ საკითხის დაყენებისდან და სამწუხაროდ დღემდე ყველაფერი გაჩერებულია. კიდევ ერთხელ მოგმართავთ თხოვნით, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, იქნებ დროულად შევთანხმდეთ შეხვედრაზე, რათა მაჟორიტარებს ჰქონდეთ საშუალება აღმასრულებელ ხელისუფლების კონკრეტულ წარმომადგენლებთან კომუნიკაციის, იმიტომ რომ პირად საკითხებზე არავინ არაფერზე არ ეკავს. თუ დამირეკია და მithოვია, არაფერი არ მithოვია პირად საკითხზე, ან ჩემი ოჯახის საკითხზე. რეკავდოთ ხო კონკრეტულად ადამიანების დაჭირვების გამო. და შესაბამისად ვითხო, რომ პასუხები იყოს დროული და ოპერატიული და შედეგიანი. ეს ერთი. მეორე, თქვენ მოგეხსენებათ, რომ არის ჯანდაცვის სამინისტროს საიტი, სადაც ხდება რეგისტრაცია ვაქცინაციაზე. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ძალიან პრობლემაა დარეგისტრირება და იქნებ ამ კუთხით მივხედოთ ჩვენ ამ საკითხს, რომ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა დროულად მოახდინონ რეგისტრაცია, რათა მიიღონ ის ვაქცინაციის პროცესში მონაწილეობა. მადლობა.